საღამო მშვიდობისა მეგობრებო, დღეს მინდა რომ წარმოგიდგინოთ შპალერის რულონების კალკულატორი. რა თქმა უნდა, თქვენი ხელოსანი დაითვლის შპალერების რაოდენობას და შესაბამისად გეტყვით ზუსტად რამდენი რულონი დაგჭირდებათ. მაგრამ მოდი გავითვალისწინოთ ესეთი საკითხი, რომ შეიძლება ადამიანმა შეცდომა დაუშვას, ამისთვის ჩვენ გვაქვს სპეციალური კალკულატორი, რომელიც დაგვეხმარება. პირველ რიგში ამ ლინკს მიუთითებ ან კომენტარის სახით, ან შეგიძლიათ პირადში მომწეროთ და ჩაგიგდებთ, რა თქმა უნდა. ოთახის სიგრძე მეტრებში, რამდენი არის სიგრძეში, ოთახის სიგანე მეტრებში, კედლის სიმაღლე მეტრებში, აქ არის მითითებული ერთ-ერთი ჩემი საძინებლის მონაცემები, კარების რაოდენობა, ფანჯრების რაოდენობა, სანტიმეტრი შპალერის სტრუქტურის გამეორებისთვის. ანუ არის ზოგი შპალერი, რომელიც ეგრეთ წოდებული უზორებით ერთმანეთზე ჯდება ყოველ 40 სანტიმეტრზე ან ყოველ 50 სანტიმეტრზე. ამ შემთხვევაში ჩემთან არაფერი არაა, პირდაპირ პირი პირზე მიდის 0.01 ვწერ და შესაბამისად ნაკლები დანახარჯი მაქვს. შპალერის რულონის სიგრძე მეტრებში, სიტყვაზე ვთქვათ, 10 მეტრიანი ავიღე, მაგრამ მოდი ჩავასწორებ და იყოს 15 მეტრიანი. შპალერის რულონის სიგანე სანტიმეტრებში 53 სანტიმეტრია ხოლმე საშუალოდ, მაგრამ თქვენ რა ზუსტი მონაცემიც გექნებათ, იმას შეიყვანთ. თითო რულონ შპალერის ღირებულება ავიღე სიტყვაზე ვთქვათ 150 ლარი. გამოთვალე შპალერის რაოდენობა, ამ შემთხვევაში დამჭირდება 7 რულონი და ღირებულება იქნება 1050 ლარი. თუ ეს ინფორმაცია შენთვის სასარგებლო იყო, გთხოვ გამოიწერე გვერდი, გააშეარე და ასევე მომავალში კიდე საინტერესო კალკულატორებს მოგაწვდით, რომელიც დაგეხმარებათ ხარჯების დათვლაში. წარმატებულ საღამოს გისურვებ.